მოგესალმებით კოლეგებო, ალბათ იმ ყველაფრის შემდეგ იმ ყველაფრის ფონზე, რაც დღეს ამ დარბაზში ვიხილეთ, მოვისმინეთ. ძალიან რთულია 7 გამოსვლა, მაგრამ მე შევეცდები მაინც ვიყო 7. ამის მიზეზი არის ძალიან მარტივი. ჩვენ დღეს გვიყურებს ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ხალხი და ყველა იმ დეპუტატს, რომელმაც დღეს მოახერხა და თავი ისახელა უზრდელობით, თავხედობით, გინებით, გამობიჭო დარბაზიდან და ასეთი ტიპის სამოძახილებით, მე ულოცავ მათ ძალიან კარგად აჩვენეს საკუთარი სახე საქართველოს მოსახლეობას. ამიტომ მე არ მივბაძავ ტონალობით იმ დეპუტატებს, ვისაც ვერ გაურჩევია ეს პარლამენტის დარბაზია თუ ტატამია ტატამი. ამიტომ მე გადავალ პირდაპირ თემაზე, კი ბატონო, გინდოდათ დებატები საკონსტიტუციო ცვლილებაზე. მე შევეცდები ვისაუბრო საკონსტიტუციო ცვლილებაზე. პირველ რიგში ამ ჩვენი ტატამად ქცეული ქვეყნის მოსახლეობას შევეცდები აუხსნა, რაზე არის რეალურად დავა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრამატული და ამაღლებული გამოსვლა მოვისმინეთ დიქტატურასთან და პრობლემებთან დაკავშირებით. მოდი ძალიან მარტივად ჩამოვაყალიბოთ. ის ცვლილება, რომელზეც ჩვენ დღეს ამდენს ვდავალთ, ეს ცვლილება ამა წლის ოქტომბერში 8 თვეში ფიზიკურად ეს დებულება აღარ იარსებებს. ამიტომ აქ საუბარი არ არის იმაზე, რა იქნება საქართველოს მომავალი და ნებისმიერი მცდელობა წარმოაჩინონ, რომ თითქოს ამ ცვლილების შენარჩუნება საფრთხეს უქმნის საქართველოს მომავალს. ეს არის ელემენტარულად ტყუილი, იმიტომ რომ ეს ცვლილება ოქტომბერში აღარ იარსებებს, იმიტომ რომ ძალაში შედის სხვა საკონსტიტუციო მოდელი. ეხლა მე გეკითხებით მეორეს, რა ხდება ოქტომბრამდე. ისევ და ისევ ძალიან კეთილშობილური პათოსია, რომ არ იქა დიქტატურა, არ იქა უფლებები. მე გეკითხებით იმითი, რასაც თქვენ გთავაზობთ. პრეზიდენტს რჩება თუ არა უფლება, რომ დაითხოვოს მთავრობა? რჩება თუ არა უფლება, რომ დაშალოს პარლამენტი? რჩება. მაშინ რა იცვლება იმ ცვლილებით, რასაც თქვენ გთავაზობთ იმასთან შედარებით, რაც არის დღეს, ოქტომბრამდეც კი? იცვლება ერთადერთი რამ, რომ ამ მთავრობას აპრილში მიეცემა 7 ძილის საშუალება და არ იღელვებს იმაზე, რომ აპრილში მთავრობა დაკარგავს სკამებს და დაკარგავს ხელისუფლებას. ეს არის რეალური ანატომია იმ ცვლილების უკან, რომელზეც ასეთი პათოსით მოვისმინეთ ჩვენი კოლეგების გამოსვლები, რომ თურმე ეს არის ქვეყნის დემოკრატიისთვის გადამწყვეტი. კი ბატონო, ესეც მესმის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ 7 იყოს და სკამებზე არ ღელავდეს. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ ყველა და მე არ მინდა ამ ქვეყანაში მთავრობა, რომელიც შეპყრობილია ფობიებით, რომელიც შეპყრობილია შიშებით, რომელიც ეძებს ჩანერგილებს და აგენტებს საკუთარი პარტიული მოკავშირეების რიგებში. მე მირჩევნია ამ ქვეყანას ყავდეს მთავრობა, რომელიც ამ ყველაფრის მაგივრად აკეთებს საქმეს და ასრულებს იმ დაპირებებს, რომელთა შესრულებამდეც 100 დღის შემდეგ ისევე შორია, როგორც 100 დღის წინ. ამიტომ კი ბატონო, აქვს მთავრობას ეს დისკომფორტი, აქვს მთავრობას ეს შიში. გეუბნებით, კი ბატონო, ჩვენ მზად ვართ ამ პროცესში მონაწილეობის მისაღებად. ოღონდ ყველაფერს აქვს თავისი წესი, ფორმა და ყველაფერს აქვს თავისი ღირებულება. და თუ საუბრობთ მთავრობის შიშზე, თავის დროზე ბატონებო, როდესაც თქვენ იყავით ოპოზიციაში, მე მახსოვს, ბევრი თქვენგანი ატარებდა კამპანიას, რომლის სახელწოდება იყო არ მეშინია. დღეს მე ვარ ოპოზიციაში და დღეს მე არ შემწხვება იმის თქვა, რომ მე მეშინია. არის ამ ქვეყანაში რაღაცეები, რისიც მე მეშინია. მე მაგალითად მეშინია, რომ ის რაც 9 წლის განმავლობაში გარანტირებულად ითვლებოდა, რომ საქართველო ნატოსკენ და ევროპისკენ მიდიოდა, მე მეშინია, რომ პოლიტიკური კონიუნქტურის შედეგად ეს შეიძლება შეიცვალოს. ამიტომ მოდით ვისაუბროთ, პოლიტიკა არასდროს არ არის იზოლირებული მოვლენების სისტემა. პოლიტიკა გულისხმობს განსხვავებული ინტერესების შეჯერებას და იმის მიღებას, რაც გინდა სხვასთან დიალოგის, კომუნიკაციის და შეჯერების გზით. ამიტომ მოდი ვისაუბროთ ყველა ჩვენგანის ინტერესზე. და მე გეტყვით, იმ პაკეტში, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა გთავაზობთ და რომელიც რატომღაც ასეთი წინააღმდეგობით მიიღეთ, რაში არის თქვენი ინტერესი, როგორც ხელისუფლების და უმრავლესობის. დავიწყოთ პირველი თემით. ძალიან ბევრი საუბარი არის თუ არა დეპუტატებზე ზეწოლა. და ამ თემაზე რა თქმა უნდა არ შემიძლია არ აღნიშნო ის სიახლე, რომელიც დანერგეთ ბოლო 3 დღეში, როცა რეგულარულად იმეორებთ, რომ ყველამ ინდივიდუალურად მიცეს ხმა. უკაცრავად აქამდე როგორ ხდებოდა ხმის მიცემა, ყველა დეპუტატი ინდივიდუალურად აძლევს ხმას და აფიქსირებს თავის პოზიციას. ეს ხო ყოველთვის ესე იყო პარლამენტში. მაშინ რას ნიშნავს ეს საუბარი, რომ გაიძულებთ ინდივიდუალურად დააფიქსიროთ პოზიცია? რას ნიშნავს? ძალიან კარგად დავინახეთ. ამ დღენახევრის მანძილზე 2 დეპუტატმა დატოვა უმცირესობა და გავიდა ოპოზიციის რიგებიდან. ამიტომ თქვენ მეტყვით, რომ ეს არ არის მართალი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მართალი. არ არის თქვენ ინტერესში, რომ ამ თემას ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაუსვათ? მე გეკითხებით, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კვორუმის გაზდაზე და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ საკონსტიტუციო კვორუმი იყოს 3/4. და თუნდაც ჩვენ ვიყოთ არასწორი. როდესაც ვამბობთ, რომ ზეწოლაა, თუმცა სამწუხაროდ ნამდვილად არის.
არ არის თქვენს ინტერესში რომ ამ თემაზე თუნდაც არასწორ საუბარსაც კი წერტილი დაუსვათ? მაშინ რატომ გვეწინააღმდეგებით ბატონო? რა ვიფიქროთ ლოგიკურად? ერთადერთი სცენარია რომ ზეწოლაც მართლა ხდება, ხელის გადაგრეხვაც მართლა ხდება და საკონსტიტუციო უმრავლესობის შეგროვებაც მართლა ხდება სწორედ ასეთი მეთოდით და გაკლიათ, დაგჭათ 3 თუ 4 ხმა და იმედი გაქვთ რომ ამ 4 ხმასაც ასეთი მეთოდით მიიღებთ. და თუ ესე არ არის, მოდით ნორმალურად, ადამიანურად დავსხდეთ, შევთანხმდეთ ამ ცვლილებაზე და ერთხელ და სამუდამოდ დავამთავროთ ამ თემაზე საუბარი. ხელისუფლების ინტერესში არ არის რომ ამ თემაზე საუბარი დამთავრდეს? ხო არის, ამიტომ გთავაზობთ ადამიანურად დავსხდეთ და ხელის გადაგრეხვის, ზეწოლების და დაშანტაჟების და ინდივიდუალური მუქარების ნაცვლად ეს თემა დავასრულოთ. მეორე თემა საგარეო პოლიტიკა ასევე. რატო გაჩნდა ეს თემა და რა არის აქ ხელისუფლების ინტერესი? თქვენ ინტერესში არ არის ბატონებო რომ ერთხელ და სამუდამოდ დავასრულოთ ეს დავა იმაზე, საით მიდის საქართველო და აპირებს თუ არა ეს ხელისუფლება რუსეთისკენ დააბრუნოს და რუსულ ორბიტაზე დააბრუნოს საქართველო? მაშ რატო გვეწინააღმდეგებით? რა ვიფიქროთ რომ მართლა რაღაცას აპირებთ და მართლა დგას ეს პრობლემა და მართლა ვაპირებთ დსთ-ში და რუსულ სტრუქტურებში დაბრუნებას? თუ არ ვაპირებთ, თქვენ დალოცვილებო, რატო უწევთ ამ ინიციატივას წინააღმდეგობას დავაფიქსიროთ და დავხუროთ და დავსვათ წერტილი ამ თემაზე? აი ამაშია სიტუაციის უცნაურობა, რომ ოპოზიციას უნდა უნდოდეს, რომ ეს თემები იყოს ღიად დატოვებული, რომ მუდმივად ვილაპარაკოთ ზეწოლაზე, ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ამ მთავრობამ ევროპული კურსი გაცვალა. და ამის ნაცვლად ჩვენ გეუბნებით, რომ ამ თემებზე წერტილი დავსვათ მეთქი და თქვენ ამბობთ, რომ წერტილი არ დავსვათ და ეს მიუღებელიაო. აი ეს არის ამ სიტუაციის უცნაურობა, რატომ არ არის თქვენთვის მისაღები ის შეთავაზება, რასაც გთავაზობთ. რაც შეეხება მთელი არგუმენტებს, იგივე შეთავაზება საგარეო კურსთან დაკავშირებით, რეალურად რა არგუმენტიც მოვისმინე, ერთი იყო რომ ეს არის სისულელე, რაც უკაცრავად და არგუმენტი არ არის. თუ გაინტერესებთ და ბევრმა თქვენგანმა დასვა კითხვა, რატომ არ არის ეს ხა, თუ მკითხავთ, რატომ არ არის ინგლისის კონსტიტუციაში, ძალიან მარტივად გეტყვით, რომ ინგლისს დსთ-ში გაწევრიანებას არავინ არ აიძულებდა და არც ევროპული მისწრაფების დაფიქსირება დაჭირვებია არასდროს. მე მოგიყვანთ მაგალითს ლიტვის, სადაც ეს წერია. მაგალითს მოლდოვასი, სადაც წერია უცხოურ ბაზებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითს, სადაც საგარეო პრიორიტეტი დაფიქსირებულია კონსტიტუციაში. მე კიდევ უფრო საინტერესო მაგალითს მოგიყვანთ. 1918 წლის პირველ ქართულ რესპუბლიკაში დამოუკიდებლობის აქტშია ჩაწერილი ჩვენი საგარეო პრიორიტეტი. მაშინ ის იყო ნეიტრალიტეტი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? დამოუკიდებლობის აქტში დააფიქსირა პირველმა ქართულმა მთავრობამ თავისი საგარეო პრიორიტეტი. მაშინ რატო არ შეიძლება რომ ეს გაკეთდეს დღეს? რატოა სისულელე? მეორე კითხვა, რატო არ გაკეთდა ადრე? ბატონებო, თქვენ თავს კითხეთ. 9 წლის განმავლობაში ყველანაირი ბრალდებით და ყველანაირი, ასე ვთქვათ, ცილის წამებით გამოდიოდით ლამის ბავშვების ჭამას გვაბრალებით, მაგრამ არც ერთხელ არ დაგიბრალებიათ, რომ ჩვენ ევროპის კურსიდან უხვევდით და რუსეთისკენ მივდიოდით. დაგესვათ ეს კითხვა, გაგჩენოდათ ესეჩვი ბატონო და მე პირობას გაძლევთ, რომ აუცილებლად ჩემი ხელმოწერით შემოვიტანდი ამ ინიციატივას, რომ დარწმუნებულიყავით, რომ ეს ტყუილი იყო, მაგრამ იმდენად ნათელი იყო, რომ ამას არ ვაკეთებდით, რომ დაბრალებითაც კი ვერ დაგვაბრალეთ. ამიტომ რატო არ გავაკეთეთ აქამდე? გაგვეკეთებია, ვინ გვიშლიდა. და მესამე, რაც მინდა გითხრათ, ისევე მეორე, ეს არის თემა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ობიექტურად საერთო შეხების წერტილი მოვძებნოთ. და მეც ვიტყვი, მიუხედავად იმისა, დარბაზის რომელ მხარეს ვიმყოფებით ჩვენ დღეს, ჩვენ ვართ საერთო ნავში, რომლის ჯანჯღარი და გადატრიალება დააზიანებს ყველას. და ჩვენი საერთო ინტერესია, რომ ქვეყანაში გავიდეთ სტაბილურობის ნორმალურ ხარისხზე. ამას სჭირდება საერთო თემების მოძებნა. ჩვენ ძალიან ადვილად მოვძებნით თემებს, სადაც ვიჩხუბებთ, ვიკამათებთ და ერთმანეთს გავლანცხავთ. ძალიან რთულია იმ თემების მოძებნა, სადაც ჩვენ გვექნება საერთო. თუ თქვენს ამბობთ, რომ ევროპული ორიენტაცია თქვენი არჩევანია, ჩვენც ვამბობთ და დიდი ხანია ამას ვამტკიცებთ და დავამტკიცეთ, რომ ჩვენი არჩევანია, იყოს ეს ის საერთო თემა, რომელიც გაგვაერთიანებს და მუდმივ ჩხუბთან, უთანხმოებებთან, ბრალდებებთან ერთად გავაჩინოთ რაღაცა ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენ ვიქნებით ერთიანი და რაც იქნება სიგნალი ჩვენი მეგობრებისთვისაც და ჩვენი მტრებისთვისაც, რომ არის რაღაცა ღირებულება, რასაც საქართველო არ შეცვლის და საიდანაც საქართველო არ გადაუხევს. აი ეს არის ჩვენი შეთავაზება, მეგობრებო, არა ის, რომ ლანძღვაგინების დარბაზიდან გაყვანის თუ მუქარების გზით მექანიკურად მოგროვილი უმრავლესობით მივიღოთ რაღაცა ცვლილება, რომელიც რეალურად თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ ეს არაფერში არ გვჭირდება და არ ნიშნავსო. არა ეს, არამედ ის, რომ დავსხდეთ და ნორმალურად ვიმუშაოთ, როგორც ნორმალურმა პოლიტიკოსებმა იმაზე, რა შეიძლება გავაკეთოთ ქვეყნისთვის, სად შეიძლება მოვძებნოთ შეხების წერტილები და სად შეიძლება ვიმოქმედოთ ისე, რომ ამით მოგებული იყოს ჩვენი ქვეყანა. ის, რასაც ჩვენ გთავაზობთ, არ არის ნაციონალური მოძრაობის იდეა. ეს
მადლობთ. უმრავლესობიდან ეკა ბესელია 10 წუთი, დავით ბერძენიშვილი 10 წუთი, დავით